მოგესალმებით რეიკიავიკიდან, ისლანდიის დედაქალაქი. ჩემს უკან არის ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი შენობა ისლანდიაში და ასევე ყველაზე მაღალი ისლანდიაში, ეს არის ეკლესია. რატომ ჩამოვედით აქ და რა უნდა გაგაცნოთ ისლანდიიდან, რა ავიღეთ ამ ქვეყნიდან? ეს არის თავისუფლება. ეს არის ხალხის მიერ ქვეყნის მართვა. ეს არის კონსტიტუციის ისე გადაწერა, რომ სოფლიოში ყველაზე საუკეთესო, ყველაზე ხალხის, ყველაზე თავისუფალი კონსტიტუცია აქვს ისლანდიელებს და შემდგომ უკვე შვეიცარიელებს, ანუ შვეიცარიელებს გადაუსწრეს. აქ რაც მოხდა 2008 წელს, ეს სოფლიომ არ იცის და ამიტომაც დაარქვეს ჩუმი რევოლუცია. 2008 წელს იცით, რომ სოფლიო კრიზისი იყო და ისლანდიელებს სერიოზულად შეეხო, იმიტომ რომ აღმოჩნდა, რომ აქაც კორუფციის ნაწილი დეტალები იყო. ხალხი გამოვიდა გარეთ, გააპროტესტა და რამოდენ მოთხოვნა ჰქონდათ მათ. პირველი, მთავრობის გადადგომა, იმიტომ რომ მათ ვერ გათვალეს კრიზისის წინააღმდეგ პრევენცია, ვერ განახორციელეს. მეორე იყო ბანკების ნაციონალიზაცია და მესამე, ეს იყო კონსტიტუციის გადაწერა. ანუ ისე უნდა იყოს მორგებული კონსტიტუცია ხალხზე, რომ ვერავინ ვერ შეძლოს მათი ხელყოფა. რომ შევაჯამოთ ისლანდიის გამოცდილება, ჩვენ ამადგან ავიღებთ მხოლოდ წარმატებას და ეს არის მაგალითად საბანკო მიმართულებით. თუ ბანკები არ დაწევენ პროცენტს 4-დან 6%-ამდე, ან ჩვენი პროგრამით, ჩვენ რეფორმას ჩავატარებთ ეროვნულ ბანკში, რომელიც განთავისუფლებს წნეხისგან მათ შორის ბანკებს და საქართველოს ამოიყვანს ამ ფინანსური კრიზისიდან, ჭაობიდან, რაც დღეს არის, მათ შორის ეროვნული ბანკი გახვეული. მოკლედ, გამოთავისუფლებთ სისტემას. თუ ბანკები არ დაწევენ პროცენტს არაუმეტეს 6%-ის ლარში, მაგ შემთხვევაში ჩვენ გამოაცხადებთ ნაციონალიზაციას ბანკების. ეს ნიშნავს სახელმწიფოში უპირობო გადასვლას ყველა ბანკის და ჩვენ მივხედავთ, ან მთავრობა ჩაუდგება მართვაში ამ ბანკებს, იმიტომ რომ ისინი აღარიბებენ ქვეყანას, ისინი აღარიბებენ ხალხს, მათი გადაწყვეტები აღარიბებს ხალხს და უზა მილიონით ადამიანს ეხება საქმე, მაშინ ამოხდეთ ნაციონალიზაცია ბანკების. ეს ერთი. მეორე, ჩვენ ამას უკვე ვაკეთებთ, ეს არის ხალხის პარტია, ხალხის მართლობა ქვეყანაში და უფრო სწრაფი, იმიტომ რომ აქ მდუნეთ მიდის, მაინც ევროპა არის, დღემდე მიდის ეს რევოლუციური აცრულებები. ჩვენ თვეებში უნდა გავაკეთოთ ეს. პირველი წელს უკვე შედეგი უნდა ქონდეს. კონსტიტუცია გადაწერილი უნდა ქონდეს, კანონები შეცვლილი უნდა ქონდეს, მორგებული უნდა ქონდეს ხალხისთვის და მესამე, ეს არის ნაციონალიზაცია ყველა ბუნებრივი რესურსის, რაც ისლანდიამ გააკეთა, თუმცა ჩვენ გავაუმჯობესით ეს ვერსიაც და ყველა უძრავი თუ მოძრავი ქონება, რაც სახელმწიფო საკუთრებაში იქნება, გადავა ხალხის სახელზე და ვინც იცნობთ უკვე ჩვენს ეკონომიკურ მოდელს, რომლითაც ჩვენ ვაცხადებთ საქართველოს საგასახლო 64 ყველაზე დაბალი გადასახადი იქნება კომპანიებისთვის და იმ მოდელში არის დუბაის მოდელი გაერთიანებული, რომელიც გულისხმობს, რომ საგადასახადოში კი არ შევა ის მოგების გადასახადი, რასაც მინიმალ მიზეულს გადაიხდიან კომპანიები, არამედ სააქციო საზოგადოება საქართველოს ხალხი შეიქმნება, სადაც მოხდება დარიცხვა ამ მოგების გადასახადის და წლის ბოლოს, ამ წელიწადში ერთხელ დივიდენდის სახით ყველას ჩაირიცხა სპეციალური ფორმულით. 10,000-ობით ლარზეა საუბარი საბოლოო ჯამში. ეს იქნება დამატებითი ბენეფიტი ყველა საქართველოს მოქალაქისთვის, იმიტომ რომ სახელმწიფო უკვე იქნება გამდიდარი, სახელმწიფოში კორუფცია არ იქნება და ყველა ეტაპზე ჩვენ გავაკეთებთ მაქსიმუმს, რომ უფრო მეტი ფული შევიდეს ოჯახებში, რომ ამოვისუნთქოთ და ვიყოთ ძლიერად. საქართველო იყოს ძლიერ. ეს მოახდენს რეალურად ქვეყნის გაძლიერებას ფინანსურად, რაც ჩვენ დიდი ხანი აქვს ჭირდება და ეს არის ჩვენ მთავარი გამოწვევა. ამიტომ ერთადერთი, რაც ჩვენ გვაშორებს ამ და სხვა წარმატებებს და ცვლილებებს, ეს არის ჩვენი გაერთიანება. როგორც ისლანდიელებმა მოახერხეს, ჩვენ შეგვიძლია უფრო მაგრად დადგომა გვერდზე, ჩვენთან უფრო მეტნივად ვიდრე ისლანდიელები. ჩვენ გვჭირდება ქართული სულის ჩართვა, გამოღვიძება, იმიტომ რომ ჩვენ არა ვართ ნაკლები ვინმეზე. ჩვენ ერთ-ერთი საუკეთესოები ვართ, საუკეთესო გენეტიკის. უნდა გამოვაღვიძოთ ჩვენში ეს. ჩვენ გვაქვს უკვე თავისუფალი დამოუკიდებელი სუფთა პოლიტიკური ძალა ჩვენი სახით, რომელსაც შეგვიძლია დენდოთ, იმიტომ რომ თქვენ მართავთ ამას და ყველაფერი გვაქვს ამისთვის. 24 წელს არ უნდა გადავაცილოთ, თუ გვინდა რომ აწლეულები არ დავკარგოთ.